საზეიმო მსვლელობა ვაშინგტონის ქუჩებში უკვე 6 საათია მიმდინარეობს. მეტი სექტემბრის ტერაქტის, რომელიც მსოფლიოს მეორე პირველი ტერაქტი იყო და განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა. ეს კადრები, რომელსაც ჩვენ ამ წუთებში გთავაზობთ, თეთრი სახლის მიმდებარე ტერიტორიას ასახავს. ათასობით ადამიანი ქუჩაშია გამოსული და ბარაკ ობამას ლიკვიდაციას ზეიმობს. ამაყი ვარ, რომ ამერიკელი ხალხისთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე. არ აქვს მნიშვნელობა რასას და წარმომავლობას. დღეს მთელი ამერიკა ზეიმობს. ეს უმნიშვნელოვანესი დღეა ამერიკისთვის. ამ წუთიდან შეერთებული შტატებისთვის ახალი ეპოქა იწყება. ომი და ძალადობა უნდა დასრულდეს. ჩვენ აქ სამართლიანობას ვზეიმობთ. ეს ამერიკისთვის საუკეთესო დღე. ამერიკელები თეთრ.